გულითადათ მოგილოცავთ ყველას ამ წმინდა ადგილიდან, გორიჯვრის ისტორიულ წმინდა დიდმოწამე გიორგის მონასტრიდან, ხსენებას ღირსის მამისა მაქსიმე აღმსარებელისა. თქვენ იცით, რომ დიდი სიხარული ხვდა ჩვენს ქვეყანას წილად, რომ მისი წმინდა ნაწილები განისვენებენ საქართველოში, კერძოდ ქვემო სვანეთში და დიდი შემწედა მეოხი არის ის ნამდვილად სამონაზვნო დასისა და ადამიანებისა, ვისაც მართლა ღვთისძიება უნდა, მართლა ღვთისმაძიებელი ადამიანების. დღევანდელ წაკითხულ სახარებაში ზუსტად ღვთისმაძიებელთა შესახებ არის მოგლეცწავლება, როდესაც ორი ბრმა ადამიანი, როდესაც გაიგებს, რომ ქრისტე მიდის მაგათკენ, მათკენ, ისე იგი იწყებს ყვირილს, შინაგან ძახილს იწყებს, რომ უფალო ძეო ღვთისაო, შემიწყალ ძეო დავითისო, შემიწყალე მე. აი ესეთი ყვირილი უნდა აღმოხდეს ადამიანს და მერე საოცარი არის, რომ აჩერებენ იქ. ადამიანები აჩუმებენ მას და ეუბნებიან, რომ გაჩუმდი, გაჩუმდი, ნუ აწუხებ თქვენი ყვირილით, ნუ ისე იგი აქ აურზაურს ნუტეხავთ, მაგრამ ისინი უფრო მეტად ღაღადებენ. იესო ძეო დავითისო, შემიწყალე მეო. ამიტომ ჩვენი სულისკვეთება ზუსტად მსგავსი უნდა იყოს, რომ მუდმივად ადამიანი უნდა ქრისტესაკენ მიდიოდეს და ამას იძახდესო: იესო ძეო დავითისო, შემიწყალე მე. იესო ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე. და თუ ჩვენ ვიტყვით დღევანდელ დღეს დამკვიდრებული ლოცვითი გააცხობით, ეს არის უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. აი დღევანდელ დღეს მე მინდა ვისაუბროთ ერთი ნაბიჯის შესახებ კიდე. თქვენ იცით, რომ ჩვენ რამოდენიმე დღე საუბრობთ გზაზე, რომელიც ადამიანმა უნდა გაიაროს, შინაგანი სულიერი გზა, რომ მან ღვთის მადლი მოიპოვოს, მან ღვთის შეწევნა მოიპოვოს, რომ ადამიანმა შინაგანი სიმშვიდე, ის ბედნიერება, რომელსაც თავგამოდებით ეძებს დღეს ადამიანი, ეს რომ მოიპოვოს ადამიანმა. ჩვენ გუშინაც ვახსენე და დღესაც გავიმეორებ, რომ იქ არ ვეძებთ იმას, სადაც არის ჩვენ თავისუფლებას, სიყვარულს, სიკეთეს, ნამდვილ სიხარულს, შინაგანს, ამას სულ სხვაგან ვეძებთ და არადა სხვაგან არის ეს ყოველივე. ეს ყველაფერი ჩვენშია დამალული და დამარხული. გარეთ ეს ყოველივე არ არის. ტყუილი არის, წუთისოფლის სული ჩვენ გვატყუებს და გვეუბნება, რომ თითქოს გარეთ არის ეს ყოველივე და არ არის, ეს ადამიანში არის დამალული. ბედნიერებაც, სიხარულიც, თავისუფლებაც, სიყვარულიც, ყოველივე იმას, რისთვისაც ადამიანი დღეს იბრძვის და უნდა რომ მოიპოვოს, თუნდაც ერთმანეთს არინდობენ დღეს ადამიანები ამის გამო, რომ თავისუფლების გემო იხილონ, სიყვარულის გემო იხილონ, ამის გამო ერთმანეთს არინდობენ, არადა არავინ არ იცის, მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანულმა გამოცდილებამ იცის და მაქსიმე აღმსარებისეულმა სწავლებამ იცის ის, რომ ყოველივე, რასაც ადამიანი ეძებს გარეთ, ის ადამიანში არის შიგნით დამარხული და დამკვიდრებული. და ერთი მთავარი გარდამტეხი მომენტი, რაზეც მამები საუბრობენ, აი მინდა ყველამ კარგად დავფიქრდეთ ამაზე, რომ ყველა ცოდვისა, ყველა მანკიერებისა, ყველა ერთმანეთისადმი ცუდი დამოკიდებულების სათავე არის ღვთის შიშის არქონა. აი დღევანდელ დღეს ჩვენ განვიხილავთ და ვისაუბრებთ ღვთის შიშის შესახებ. ანუ ნახეთ, ჩვენ დავიწყეთ რა: დუმარება, დუმარებას მოყვება გამბედაობა, ანუ ახოვანება, ვაშკაცება, მოწამეობრივი სულის დაბადება, რომ მე ჩემ თავს უნდა შევეწინააღმდეგო და რაც არ უნდა მძიმე იყოს, ჩემ თავში დავიწყო მოგზაურობა. დავიწყებ თუ არა ჩემ თავში მოგზაურობას, მაშინ იქ ძალიან ბევრ ცუდ რაღაცეებს აღმოვაჩენ და ამ დროს მოდის ადამიანში სინანული, სინანულს მოყვება ცრემლი, რომელიც ადამიანს აქვს, და შინაგანი ცვალებადობა, ანუ ახლიდან იცით თქვენ, რომ სინანულს ქვია ხელმეორე ნათლისღება, ანუ ცრემლით განიბანება ადამიანის შინაგანი და იწყება ხედვა საკუთარი სულიერი მდგომარეობისა. გამოაქვს ადამიანი, იწყებს საკუთარი გულიდან ნაგვის გამოტანას, რომ წეღარაც ვახსენე, იპოვოს ის მთავარი, რაც მასში არის დამარხული. ეს არის, ისე იგი, სიყვარული, ეს არის თავისუფლება, ეს არის სიხარული, ეს არის ბედნიერება, რომელიც ჩვენს გულში არის დამალული, რასაც ბევრი ნაგავი აყრია ზედ და ჩვენ ერთმანეთსაც არ ვინდობ და ამ ნაგავით უსევთ ერთმანეთს გულებს. აი ადამიანი ტირილით და სინანულით იწყებს მის გარეთ გამოტანას და შემდეგ ეტაპი არის, დგება ამ ეტაპს ვეძახი მე, ღვთის შიშის ეტაპს ვეძახი, როგორც აქეთ საკუთარი თავის დაძლევის ეტაპს, ასევე შემდეგ ნაწილში ეს არის განმსაზღვრელი ჩვენი შემდეგი მომავალი ცხოვრებისა. აი ნახეთ როგორ არის, იცით, დღეს ადამიანებს
termini ღვთის შიში და ზოგადად შიშთან აქვთ როგორი ასოცირება. Მე ბევრჯერ მითქვამ, რომ დღევანდელმა საზოგადოებამ ყველაზე ცუდი რაც გააკეთა და აი კომუნისტურ პერიოდში რაც გააკეთა და დღესაც რაც კეთდება, ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი რა, რომ ტერმინთა სხვადასხვა და სხვა შინაარსით დატვირთვა. Აი დღეს რომ ადამიანს ეთქვი შიში, შენ უნდა გიშინოდეს. Რასთან არის? აბა ყველანი დაფიქდით, რასთან არის დაკავშირებული ეს შიში? დაკავშირებული არის რასთან? ვიღაცისი უნდა მეშინოდეს, ვიღაცა უნდა მჩაგრავდეს, ვიღაცა უნდა მძლავრობდეს ჩემზე, ამიტომ ვინმეს უნდა მეშინოდეს, უნდა ვკანკალებდე, უნდა ისე იგი შინაგან დაძაბულებაში ვიყვე. Არ არის ეს მსგავსი რაღაც. ღვთის შიში სულ სხვანაირი რამ არის და აი მე გეტყვით რა არის ღვთის შიში, მამები როგორ ბრძანებენ, ანუ რას ბადებს ადამიანში და მთავარს და უმთავრეს რას გვაძლევს ჩვენ. ჩვენ აი ფსალმუნში არის ამას ყოველთვის იმისე იგი ლიტურგიის დროს კითხულობთ ხოლმე რომ ანუ ესავთ მთავართა ძეთა კაცთასა რომელთა თან არა არ ცხოვრება. გამოვედის სული მისი და მიიქცეს მუნვე მიწად მისთა. მას დღეს აშინა წარწყდიან ყოველი ზრახვანი მისი. ანუ ადამიანის შიში არ უნდა კონდესო ადამიანს და არ უნდა კონდეს ადამიანს ადამიანისადმი ისეთი დამოკიდებულება, როგორიც უნდა ღმერთისადმი კონდეს ადამიანს და ნეტარას კაცი, რომლისა ღმერთი იაკობისი არ შემწემისა და სასოება მისი არ სუფლისა მიმართ ღვთისა მისის. აი ხლა მე გეტყვით, ღვთის შიში რას წარმოქმნის? რა არის ღვთის შიშის და მთავარი დამახასიათებელი თვისებები, რომელსაც ასე გაურბის ადამიანი. ანუ გეუნებით, პირველი პრობლემა რა გვაქვს? შიშს რო ახსენებენ ჩვენ სინაში და ვიღაცა გვეტყვის, რომ შიში უნდა კონდეს, იმ წუთში ჩვენში ასოცირება შიშის აიწვევს, კანკალს, ცახცახს, ვაიმე რაღაცისა უნდა მეშინოდეს ვიღაცა. არა, ეს შიში სხვა შიში არის და აი რა შიში არის ეს? პირველი, ეს არის ღვთისგან მოცემული საოცარი საჩუქარი, რომელსაც ღმერთი ჩვენს გვაძლევს რისთვის, რომ თუ კი ადამიანს პირველ ეტაპზე რაიმე შიში არ გააჩნია ზოგადად, ადამიანი არ ჩერდება გზაზე. ადამიანი არასოდეს არ დაფიქრდება, რომ გავჩერდე, ვაიმე აქ რამე არ ხდებოდეს. აი როდესაც ჩვენ გზაზე მივდივართ და როდესაც დაბნელდა, როდესაც უკვე ჩამოწვა რაღაცა ბინდი, როდესაც გზას ვერ ვიკვლევ, რას ვაკეთე? პირველი შემოდის შიში, ვაიმე არ დავიკარგო, ვაიმე რაღაცა არ მავნოს, რაღაცა არ დაემუქროს ჩემ სიცოცხლეს და ცხოვრებას. ასევე ჩვენი პირველი ნაბიჯი ზუსტად ეს არის, რომ თუ კი ჩვენ გავჩერდით, თუ კი ჩვენ საკუთარ თავს ჩავუღრმავდით, ჭირდება აუცილებლად ღვთის შიში, რომ გავჩერდე წინა ცხოვრებისაგან. აუცილებლად ადამიანს ჭირდება ღვთის შიში და ამას ჩვენ ღმერთი გვაძლევს. ღვთის შიში არის ბოროტების უარყოფა. როდესაც ღვთისმოშიში ადამიანი ის ბოროტებას უარყოფს, მას ეშინია, რომ ბოროტება არ ჩაიდინოს. რატომ? იმიტომ, რომ გულში ისევ არ შეიტანოს ის მავნე ჩვევები და მავნე თვისებები, რომელიც ადამიანს გააჩნია. დღეს ადამიანს არ ეშინია არაფრისა. დღეს ადამიანი ისე იგი ავსებს საკუთარ გულს არასწორი განწყობებით, არ ცოდვით, მანკიერებით. აი ისე საშინლად ექცევა საკუთარ გულს, რომ ეს ძალიან სამწუხარო არის, მოკლედ, რასაც უკეთებს ადამიანი საკუთარ თავს. ღვთისში შიში არის სიწმინდის გზა. ღვთის შიშის გარეშე ადამიანი სიწმინდის გზას ვერ დაადგება. არ არსებობს, რომ ადამიანს ღვთის შიში არ ქონდეს და ის რაიმე სიწმინდის ეკენ წავიდეს, იმიტომ რომ ღვთის შიში, როგორც თქვით, ეს არის გარდამტეხი. ღვთის სიტყვა გვასწავლის აუცილებლად, აი ღვთის შიში ისწავლება ღვთის სიტყვის მოსმენისაგან. მე როდის მეშინია რამე არ დავარღვიო? მაშინ, როდესაც რაღაცა ვიცი. თუ კი ჩვენ წმინდა წერილს არ გკითხულობთ, ადამიანში ღვთის შიში არ იქნება, რისი უნდა მეშინოდეს? ადამიანს ეშინია რისი? როდესაც გზაზე მიდის და ნიშნულებია, ამას არ დავარღვევ, იმიტომ რომ მე შეიძლება მომივიდეს ისე იგი შემთხვევა ისეთი, რომ დამეჯახოს მანქანა და ადამიანი შეიძლება გარდაიცვალო. ამიტომ ჩვენი სამოქმედო გეგმა ეს არის წმინდა წერილი და თუ კი ადამიანი არ კითხულობს წმინდა წერილს, მას არ გააჩნია არავითარ შემთხვევაში ღვთის შიში და ადამიანში ეს იწვევს ნამდვილად არაქრისტიანულ განწყობას და შინაგან მდგომარეობას. და თავარიც რაც არის ღვთის ხედვის დასაბამის, ანუ ღვთის ხედვა თუ გინდა დაიწყო ადამიანმა ღმერთთან ურთიერთობა და ღმერთთან ურთიერთობა შესვლა, ღვთის შიშის გარეშე ეს შეუძლებელი არის. აი თუ კი ადამიან შინაგანი შიში არ გააჩნია ღვთისა, უბრალოდ შეუძლებელი არის, შეუძლებელია მან რამენაირად ღმერთთან იურთიერთობოს, შეუძლებელი არის ასეთი რამე. დღეს ანუ ადამიანები, რომლებიც რაღაც ამ ისე იგი
თითქოს რაღაცა შინაგანი სიძლიერით, რაღაცა ძალებით ცდილობენ, რომ რაღაცა თითქოს ქრისტიანობა ამაში იყოს, ამაში არ არის რა. იცოდეთ, რომ ღვთისშიშის გარეშე შეუძლებელი არის ადამიანმა რაიმე მსგავს მიაღწიო. და ღვთისშიში რისთვის არის საჭირო? ნახეთ, აი რას ვიღებთ საბოლოო ჯამში, თუკი ადამიანს ღვთისშიში არ აქვს. ჩვენ ეს ყველაფერი ღვთისმსახურებაში გვჭირდება. გადახედეთ ჩვენ მსახურებას. მე ჩემ სამღვდელო მსახურებაზე ვიტყვი და ყველა თქვენთაგანმა გადახედეთ ჩვენ მსახურებას. ჩვენი მსახურება ღვთისშიშით აღესრულება. თუკი ღვთისშიში არ არის ადამიანი, რომ ტაძარში შემოდიხარ, მე ბევრს უყურებ ხოლმე, აი ახალგაზრდა ადამიანები, მეთუმეტე სტიქაროსნები, მსახურები ეკლესიისა, მათ შორის სასულიერო პირებიც და ყველანი ჩვენთაგანი, ანუ იმდენად მოურიდებლად, იმდენად აი ესე იგი მოკრძალების გარეშე შევდივართ, გამოდივართ ტაძარში, გავუვლით, გამოვულით ხატებს, სიწმინდეებთან დამოკიდებულება ჩვენ იმდენად არანაირად ღვთისშიშს არ მოიცავს. მე მეთუმეტე ჩვენი საკურთხეველში დგომა, სტიქაროსნები იქნებიან ესენი თუ სხვა, ვინც მოკლედ ამ უდიდეს ადგილს ემსახურება, ღვთისმსახურების ადგილას, ადამიანები ღვთისშიშის გარეშე აღასრულებენ და დამიჯერეთ, აი ხშირად დაინახავ ადამიანში რა, იცი, შეიძლება ღვთისმსახური არის, შეიძლება ეკლესიის მსახური არის, ტაძრის მსახური და არანაირი მოკრძალება არ არის მასში, არც ლოცვის დროს, არც მსახურების დროს. რაღაცა თითქოს სწორად მსახურობს, თითქოს ყველაფერს სწორად აკეთებს, მაგრამ რაღაცა იმჩნევა ისეთი, რომელიც შინაგანი არ არის ეს. ამიტომ ადამიანში ხშირად ღვთისშიშის გარეშე არის. მე მინახავს ბევრი მედავითნე, მე მინახავს ბევრი წიგნის მკითხველი, რომლებიც დგანან და ღვთისშიშის გარეშე ლოცულობენ. ანუ შიში არ არის არანაირად ადამიანში იმისა, რომ ახლა მე რას ვაკეთებ? მე ვდგევარ ადგილას, სადაც ღმერთს მივმართავ და მე ჩემ თავზე ვიძახი, ვაი საწყალობელ ჩემ თავს, რომ სამღვდელო მსახურებას ვაღვასრულებ და ტრაპეზის წინ ვდგევარ. ტრაპეზის წინ ვდგევარ და იქ ვასრულებ ამ მსახურებას და აი ხშირად ღვთისშიშის გარეშე მიუკერძო, ანუ რაღაცა მოკრძალების გარეშე. შეიძლება მსახურების დროს ვიღაცას რაღაცა უთხრა, გადაულაპარაკო, ვიღაცას რამე შენიშვნა მისცე და აი ამითი ამას შეაწირო ადამიანმა აი საკუთარი ღვთისმსახურება, რომელსაც უნდა ემსახურებოდე. ამიტომ დღევანდელი ჩვენი შინაგანი მდგომარეობის გამოსასწორებელი არის და ჩვენი სწორი ღვთისმსახურება დევს ზუსტად აი ამაში, ღვთის მოშიშებაში. ღვთისშიში თუ არ არის ადამიანს მოკლედ არანაირად ცოდვისაგან განშორებაც არ გინდა. აი ნახეთ როგორ არის, თუკი მე არ მეშინია ღვთისშიში არამაგ, რანაირად უნდა მეშინოდეს მე ცოდვის ჩადენის? გავედი ხა, ჩავიდინე ცოდვა, ისმის კითხვა რა გავაკეთე, ვისი უნდა მერიდებოდეს, ვისი უნდა მეშინოდეს? რა ადამიანისა არ მეშინია, არც მოძღურისა არ უნდა მეშინოდეს. ამიტომ რომ თუ მე მოძღურისა მეშინია და მაგიტომ არ ვაკეთებ რამეს, მაშინ ადამიანი კეთთაყვანის სემელი ხარ, ამიტომ რომ ადამიანია შენთვის ყველაფერი და ღმერთი არა. ამიტომ ხშირად არის ხომ ადამიანები მოდიან და ვაიმე ან ჩაცმულობის გამო, ან რაღაცა ტაძარში არასწორი ქმედების გამო, ვაიმე მამაო როგორ მცხენია, ეხლა ლაპარაკობდი და საუბრობდი, ვაიმე როგორ მცხენია, რომ აი რაღაცა მოუწესრიგებელი შემოვედი ტაძარში და ჩემში ისმის ხოლმე კითხვა, რომ ჩემი გერიდება ადამიანს თუ ღმერთისა უნდა გერიდებოდეს? ჩემი გერიდება, რომ საუბრობ ღვთისმსახურების დროს? თუკი მოძღვრისა გერიდება და იმიტომ არ საუბრობ, რომ ეხა მოძღვარი გამოვა და შენ საყვედურს მოგცემს, მაშინ აბარა ღვთისშიშზე აქ ლაპარაკი. მაშინ ვინ ხარ შენ? თუკი ღმერთი არ გახსოვს და ღმერთის შიში არ აგაქვს ადამიანს, აი ამაში არის, ამაში მთავარ აი ფარისეული სული აკალიბდება. აი აკალიბდება ზუსტად ადამიანში შინაგანად, აი არის ადამიანი მართლა ღვთისმსახური, თუკი მას აქვს ღვთის მოშიშება. და აი სამღვდელო პირების გამორჩევაც, რომელსაც ჩვენ გამოვარჩევთ ხოლმე, როდესაც სტიქაროსანი უნდა შემოვიდეს საკურთხეველში და საკურთხეველში იმსახუროს, პირველ რიგში უნდა იყოს გაწეული, ესე იგი დაკვირვება იმისა, რომ არა ის, რომ მას შეეძლოს კარგად სანთელი შემოატაროს, ან საცეცხლური დროულად მოგაწოდოს, ამას ყველას შეძლებს ამ ყველაფერს, მაგრამ მოდი დაუკვირდეთ იმას, რომ ღვთისშიში თუ აქვს ადამიანს, ღვთის მოკრძალება თუ აქვს ადამიანს, შინაგანი შიში თუ გააჩნია. აი დღეს ჩვენ აი აქ ვართ ხოლმე გორიჯვარზე და ჩვენ ნახავთ, აი მინდა უთხრა ყველას, რომ მეთუმეტეს ასეთ სალოცავებში, სადაც პიროტყვი მოყავთ ხოლმე და რაღაცა შესაწირს აკეთებენ, აი ზუსტად აქ იციან ხოლმე ადამიანებმა რაღაცა ხელაღებით საუბარი, ტაძარში ხმამაღალი, ღვთისმსახურების დროს თუ ისე იმ დროს, როდესაც ისინი ტაძარში შემოდიან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ღვთისმსახური, ანუ ღვთისშიში ერთ ძალიან მნიშვნელოვან თვისებას გვაძლევს კიდე.
ადამიან შეუძლია, თუკი ღვთისმოშიში არის, ადამიან შეუძლია სამართლიანად მართოს. აი ნახეთ, ღვთისთვის ამდენად მნიშვნელოვანია ეს. Და თქვენთვის როგორც ქრისტიანებისთვის ამდენად მნიშვნელოვანი არის. ქრისტიანი მამისთვის ამდენად მნიშვნელოვანია რომ ღვთისშიში კონდეს, ემიტომ რომ დასაბამი თუ არა აქვს ადამიანს ღვთისშიში დამიჯერეთ, ის კარგი мама ვერ იქნება. ის სამართლიანად ვერ მართავს საკუთარ ოჯახს და ვერანაირად ვერ შეძლებს მის გარშემო მყოფ ადამიანებთან ურთიერთობას. თუ კი ღვთისმოშიში არ არის დედა, ის ვერასოდეს ვერ შეძლებს შვილების ისეთად აღზრდას, თუ კი თვითონ ღვთისშიში არ აქვს, მაშინ შვილებს ვერ ასწავლის ამ ღვთისმოშიშებას. ამიტომ დღევანდელ დღეს რას ხედავთ? ჩვენ დღეს ახალგაზრდობას ვემდურებით ხოლმე ხშირად, რომ რაღაცა არ არიან ისეთები, როგორები. ჩვენ შვილებს ვემდურებით, რომ არ არიან ისეთები და დავუკვირდეთ ჩვენ თავს, აბა, ჩვენ ღვთისშიში გვაქვს? აი ჩემ თავს ვეკითხები, мама გიორგი, შენ ღვთისშიში გაქვს? მაქვს ეს ღვთისშიში ნეტა? აი ამას უნდა დაუკვირდეთ ჩვენ და თუ კი მე მექნება ღვთისშიში, მაშინ ნახეთ როგორ არის. მეშინია ღვთის წინაშე რამე არ დავაშავო და ისევე ურთიერთობები ჩემს სამრევლოს, ისევე ურთიერთობები თითოეულ ადამიანს, რომელიც ჩემამდე მოვა და ჩემი სიტყვა ყოველთვის იქნება დაფიქრებით, რომ ადამიანს ისეთი რამე არ უთხრა, რომ ადამიანი ღვთის ისე იგი საწინამდებო გზაზე დააყენო. ამ დროს ადამიანი აღარ ხარ ბევრის მოლაპარაკე. ღვთისმოშიში ადამიანი უფრო მეტად მოზიდულია იქითკენ, რომ ბევრი არისაუბროს. ანუ უსაფუძვლოდ არისაუბროს, სიტყვაში იყოს მოზომილი. ადამიანებს გაუფრთხილდეს, სხვა ადამიანის მდგომარეობას გაუფრთხილდეს. ამიტომ დღეს გადავხედოთ ჩვენ, გადავხედოთ ყველამ, აი მინდა გითხრათ სამსახურის ხელმძღვანელებს. ვინც ხართ, ვინც სამსახურში ვართ, ვინ სამსახურის ხელმძღვანელები არიან, როგორც სასულიერო, ასევე საერო ჩვენს ცხოვრებაში. აბა გადავხედოთ ჩვენ თავს, ღვთისშიში გვაქვს? და როდესაც ღვთისშიში არ აქვს ადამიანს, ამიტომ გჭირს დღეს, რაც გჭირს. ადამიანები ყველას, ესე იგი ყველანი იბრძვიან საკუთარი უფლებებისთვის. ადამიანები იბრძვიან, ესე იგი საკუთარი ბედნიერებისთვის და ამ ბედნიერებას უნდათ მიაღწიონ სხვისი უბედურების ხარჯზე. აი რატომ? იმიტომ რომ ღვთისშიში არ აქვს ადამიანს, არავისი შიში არ აქვს. დღევანდელი ღვთისმსახურები რას გვეუბნება? მიდი, ჩვენ შვილებს ვზრდით უკვე. მე მშობლები ვიცი, რომლებიც ზრდიან საკუთარ შვილებს, რომ არავისი არ უნდა გეშინოდეს შენ, რა ის შიში, არავის მორიდება, არანაირი შიში არ უნდა გაგაჩნდეს. ნახეთ რამდენად მნიშვნელოვანი არის და შემდეგ ესეთი შვილები ისევ ჩვენ მოგვიბრუნდებიან, ცუდ საქმეს აკეთებენ, არასწორ საქმეებს ჩადიან და ჩვენ გულს ვკენენ და მერე ჩვენ კითხვებს ვსვავთ ხოლმე, რომ რატომ უფალო, აი რატომ ჩაიდინა ჩემმა შვილმა ეს? ზუსტად იმიტომ, რომ არც ჩვენ გაგვაჩნია ღვთისშიში, არ მართავ ჩვენს ოჯახს ღვთისშიშის მიხედვით და არც სადაც ჩვენ ვართ, იქ არ არის მოკლედ ადამიანში ღვთისშიში, რაც უნდა იყოს მნიშვნელოვანი. და ახლა ბოლოს გავიტყვი და ამითი მოკლედ დავამთავროთ. ნახეთ როგორი რაღაცა არის ღვთისშიში. რატომ არ აგავს იმ შიშს, რომელიც ღვთისმსახურში არის? ნახეთ რა მნიშვნელოვანი რამე არის. ადამიანი, რომელიც აი ადამიანურ ცხოვრებაში, ის ვინ შენგან ღვთისში, ანუ შიშს ითხოვს, რომ შენ მისი გეშინოდეს, ის მუდმივად ქტოვებს ამ მდგომარეობაში. ნახეთ როგორ არის, ჩემი უნდა გეშინოდეს და ადამიანს უნდა რომ სუმუდმივად ეშინოდეს სხვა ადამიანებს მისი. ღვთისმსახურის შიში განსხვავდება ამისგან. და ნახეთ როგორ არის, თუ კი ეკლესიაშიც იგივე სულისკვეთება არის, რომ მე ჩემს მრევლს, ან ყველას ვინც არიან, ჩემი შიში უნდა ქონდეთ, მაშინ ეს ღვთისმსახურის სული შემოსულა აქ. ნახეთ რა არის ღვთისშიში, რა მნიშვნელოვანი არის. ღვთისშიში გაძლევს პერსპექტივას, რომ შემდეგ ამ ღვთისშიშის შეძენის მერე მოდის შემდეგი საფეხური, სადაც ადამიანში შემოდის საოცარი სიხარული. ნახეთ როგორ არის, ღმერთი მერე ამ როშენ მის მიმართ შიში გაქვს, ის განთავისუფლებს საკუთარი თავისგან. ნახეთ, თავისუფლებას განიჭებს და ამ თავისუფლებაში, აი შემდეგ საუბრებში გვექნება ჩვენ, საოცარ სიხარულს გაძლევს ადამიანს. რატო? იცით, ღვთისმოშიში ადამიანი ამ ღვთისმსახურის მოშიში აღარ არის. ღვთისმოშიშს ადამიანს ადამიანის შიში აღარ აქვს. რას გულისხმობ ადამიანის შიში? ის კი არა, რომ ადამიანი მოკლედ ვინმეს ჩაგრავს, არა. არეშინია არანაირი მისი შემოთავაზებული რაღაცა წყობისა. არეშინია, რომ ის მაგალითად აი ფულს არ მოგცემს და მე შიში უნდა მქონდეს, ამიტომ შენ. ეს ღვთისმსახური ვეღარ აშინებს ადამიანს. და ეხლა ნახეთ, ამ ღვთისმსახურში რო ვარ მე, მაგალითად დამოკიდებული ვარ ჩემს უფროსზე, ხელფასს მომცემს თუ არ მომცემს.
ხელფას მომიმატებს თუ არ მომიმატებს. ჩემს მიმართ კეთილგანწყობილი იქნება თუ არ იქნება. შიში მაქვს ამისი და როდესაც ამის შიში მაქვს შესაბამისათაც ვიქცევი. Ანუ არაფერს სამართლიანად როცა რამე არის კი ვერ ვეუნები. ვერაფერს ვერ ვეუნები, იმიტომ რომ უკანა მაქვს ნაბიჯი გადადგმული, მეშინია რომ ხელფასის გარეშე არ დავრჩე, მეშინია რაღაცა გავლენების გარეშე არ დავრჩე, მეშინია რამე სამსახური არ დავკარგო, მეშინია კარიერას არ დაესვა ჩემსას წერტილი. აი ამიტომ გადახედე ჩვენი მორწმუნეები, ჩვენი მოწამეები ვინ იყვნენ, ყველაფერს დებდნენ. ღმერთ ისე ეშინოდათ მას. წმინდა გიორგის ვისავოცავშიც ვარ, დეოკლეტიანესი არ ეშინოდათ. Წმინდა გიორგის არეშინოდა არც მისი მანქანების, მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის შიში ჰქონდა. თვის შიში ჰქონდა, ამიტომაც ის შინაგანად იყო თავისუფალი. Ამიტომ აი განსხვავება მინდა იგრძნოთ, რომ ეს შიში ღვთისა არ არის მონური შიში, რომელიც ჩვენ გვაქცევს ადამიანთა მონებად. ღმერთი როდესაც თავის შიშს მოგცემს და მისი მოშიში ხდები, შემდეგ სხვა ეტაპზე გადაყავხარ სულიერი ცხოვრებისა და ეს ღვთის შიში ბადებს შენში საოცარ სულიერ ცხოვრებას, რომლითაც შენ საოცარ თავისუფლებას გძნობ. და ღვთის შიში როგორ არის შენში, მე იცით, ფარი არის. ანუ ღვთის შიშია ის ფარი, რომლითაც ცოდვას აღარ ჩადიხარ. Ай нахет, როდესაც ცოდვა უნდა ჩავიდინო, უცებ ღმერთი ღვთისშიშს გაგვიღვიძებს. სინდისის სახით. ა, ღვთისმოშიში უნდა იყოს. Ანუ ჩვენთვის ღვთისშიში ფარიც არის და ამასთან ერთად დამცავი არის იმისა, რომ ჩვენ ღვთისშიში თუ გვაქვს, აუცილებლად სულიერი ცხოვრება ადამიანის არის სიხარული. Ай ხა ნახეთ, გუშინაც ვისაუბრე და დღესაც გეუბნებით, რომ ამიტომ აქვს შიში ადამიანს. ეშინია მართლმადიდებლობისა და რატო ეშინია? ნახე რა ჩამოთვალეთ. Თურმე საკუთარ ცხოვრებაზე უნდა გაჩერდე, თურმე საკუთარი ცხოვრება ხელახლა და თავიდან უნდა დაიწყო, თურმე ადამიანმა საკუთარ თავში უნდა ჩაიხედო, საკუთარი ისე იგი მანკიერებები აღმოაჩინო, მერე ტირილი უნდა დაიწყო ამ საკუთარ თავზე და შემდეგ ღვთის შიში უნდა გაგაჩნდეს. აშინებს ეს ყველაფერი ადამიანს, ამიტომ აი ეს არ არის ის შიში, რაც ამ წუთისოფლის შიში არის, ამიტომ ყველას უსურვებ, აი ჩემ თავსაც უსურვებ და აი დღევანდელი დღიდან, მოდი აი დღევანდელი ამ წმინდა ტაძრიდან რომ გავალთ ხო, ყველანი ზუსტად ასეთები გავსულიყავით, რომ ჩვენში დაიბადოს ღვთის მოშიშება. Არა ცხოველური შიში, როდესაც ადამიანს სახრეს როა გიქნევენ ამისი გეშინი, არამედ საკუთარი შინაგანი ნამდვილი ღვთის მოშიშება, რომელიც ბადებს ადამიანში მოკრძალებას, რომელიც ბადებს ადამიანში საოცარ სიმშვიდეს, რომელიც გააქვს ადამიანს ღვთის მოშიშების დროს. Ღმერთმა წმინდა გიორგისა და წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ლოცვით აი ეს ღვთის მოშიშება დაბადოს ჩვენში. ღვთის მოშიშება, ქართველი ერი ყოველთვის იყო ღვთის მოშიში, ამიტომ მას არავისი არ ეშინოდა. არ ეშინოდა 100,000-იანი და 500-200,000-იანი ჯარისა, რომელიც მის წინაშე იყო. დავით აღმაშენებელმა, როდესაც დიდგორის ბრძოლა მოიგო, მას არ ჰქონდა ადამიანის, ანუ მტრის შიში არ ჰქონდა, მას ყერთი რამის შიში ჰქონდა, რომ ღვთის წინაშე ყოფილიყო მართალი. ჩვენი წმინდა დიდი წინაპრები მხოლოდ და მხოლოდ ღვთის შიშით იმარჯვებდნენ. Და ჩვენ საპირისპირო დღევანდელ დღეს ადამიანსო გკითხოთ, აი დღეს ვინც დგევართ აქ, ვინმე ღმერთისა გვეშინია? Თუ კი ღმერთისა გვეშინია, ჩვენ ცოდვას არ უნდა ჩავდიოდეთ, ცოდვას მინიმუმამდე უნდა დაგყავდეს. ჩვენ ისევ ცხოვრობთ, როგორათა ცხოვრობენ ყველა ადამიანი გარეთ, მაგრამ მორწმუნეებად ვიწოდებით. მორწმუნე არ არის ადამიანი, ვისაც ღვთის შიში არ აქვს. ღვთის მოშიშია მაშინ მორწმუნეა. Თუ ღვთის შიში არ აქვს, არანაირი მორწმუნე არ ხარ, გინდა 100 სანთელი დაათე და გინდა არ ვიცი ერთი ფარა ცხვარი მოიყვანე ღვთის წინაშე და ისე იგი შესაწირად მოიყვანე, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და ამიტომ ვიძახე მე ამას, რომ თუ კი ადამიანს უნდა დღეს რომ აი ქართველობაზე ალაპარაკი, თუ კი ადამიანს უნდა ჩვენ წინაპრებზე ვილაპარაკოთ ამ უდიდეს სალოცავიდან, რომელიც ჩვენი წინაპრების ხელით არის აგებული, თუ კი ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ კარგი მამები და დედები უნდა გავხდეთ და კარგი ხელმძღვანელები, კარგი ისე იგი სათავეში მყოფი ადამიანები, ვინც არის, ერთადერთი გამოსავალი არსებობს. თუ ადამიანს შინაგანად განაცხოველური შიში, არამედ ღვთის შიში აქვს, მამას რომელსაც ღვთის შიში აქვს, ის ძალიან კარგად ზრდის საკუთარ შვილებს. დედას რომელსაც ღვთის შიში აქვს, ის ისე იგი საკუთარ შვილებს როგორც ღვთის შვილებს ისე ექცევა, მამაც და დედაც. და ყველა ადამიანი ერთმანეთს ვექცევით როგორც ღვთის ქმნილებას და ღვთის მოშიშ ადამიანებს. ამიტომ ღმერთმა აინებოსო, თუ კი ჩვენ წინაპრების
გახსენება გვინდა და ვიხსენებთ ხოლმე რაღაცამ, ისე იგი ზოგი სადღეგრძელოში, ზოგი ფტყებთყელ რაღაცა სიტყვებში გახსოვდეთ ერთი რამე. ერთი მთავარი თვისება, რაც ჩვენს უდიდეს წინაპრებს ჰქონდათ, ეს იყო ღვთისმოშიშება. ღვთისმოშიშება ლაჩრობისა კი არა, ადამიანის შიში კი არა. ღვთისმოშიშება რო ღმერთო რამე ისე არ გავაკეთო, რომელიც შენს წინაამდეგ იქნება. მე მინდა რომ მხოლოდ შენი შიში და შენი ცნებების შიში მქონდეს, რომ მე არ დავარღვიო შენი წმინდა ცნება, რომ ამითი ჩემში შინაგანი ცხოვრება და ქრისტიანი ადამიანი არ დაირღვის. აი ღმერთმა ინებოს ყველა ვინც აგდგევართ, აქედან გასულები დაბადებული იყოს ჩვენში ღვთისმოშიშება. თუ კი დაიბადება ეს ჩვენში ხო, მაშინ თქვათ რომ ჩვენი ცხოვრება უკვე ქრისტიანული ცხოვრებისკენ არის მოკლედ მიმართული და ასე შეიძლება მხოლოდ ამხოლოდ ადამიანმა აი ჩვენს წინაპართა მსგავს მდგომარეობას მივახციოთ. ღმერთმა დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული გაყოფოთ ყველა.